მოდი ვნახოთ როგორი ეკლესიურები არიან, აი მაგალითად შევახსენოთ უცებ ხო, გავიაროთ საყდრის საფეთქება მინდა ვნახოთ. საყდრის საფეთქება არის კატასტროფა. ეს მარტო ეს დანაშაული ბიძინა ივანიშვილს ძალიან მძიმედ შეუფასდება სისხლსამართლის მიმართულებით. ბერას ქორწილოსა სვეტიცხოველი დაიკეტა. ეხლა ერთ წამი წარმოვიდგინე რომ პრეზიდენტ სააკაშვილის შვილის გამო დაიკეტა სვეტიცხოველი. მეორედ მოსვლა იქნებოდა აი ამ კაცის არღზე. მეორედ მოსვლა იქნებოდა. ნუ ბერამ დაკეტა, რა ვიცი, ხო არა რესტორანი ხო არა რომ დაკეტა სვეტიცხოველი დაკეტა, ვითომ არაფერი არ მოხდა. გელაცანგრიო და ჯვრის მონასტერი, შენ გინახავს ჯვრის მონასტერში რომ ასე ვთქვათ ქვებიც ვივა ფაქტობრივად. გინახავს რომ ამაზე სიუჟეტებს აკეთებდეს. ნუ მეძგეთ, იცით, რუსებს უყვართ სიმბოლოები, ლევა. გელათი დანგრევა ეს არის დავით აღმაშენებლის წინააღმდეგის. დავითი არის სწორედ აი, როდესაც აბრეშუმის გზაზე ვსაუბრობთ, დავითი არის ადამიანი, რომელსაც აბრეშუმის გზა აღადგინა იმ ისტორიულ იმითი, ხო, იმიტომ ალტერნატიული გზები. ხო, და რამაც გააკეთა ეს ყველაფერი და აი ამის დანგრევა ხდება.